ვულკანი ფეთქდება. მაგრამ რატომ? დედამიწის ქერქის ქვეშ ცხელ მაგმას ზეწოლა აქვს. როცა ზედაპირი ვერ უძლებს ზეწოლას, ის ამოფრქვევით თავისუფლდება. ამოფრქვევის დროს გამოდის ლავა, ცხელი, მდნარი ქანი, რომელსაც შეუძლია გაანადგუროს ქალაქები. ზოგჯერ ფერფლი ცაში იმ სიმაღლეზე ადის, რომ შეუძლია მთელი კლიმატი შეცვალოს. არსებობს სამი მთავარი ტიპის ვულკანი: სტრატოვულკანი, მკაცრი და საშიში. ფარისებრი ვულკანი, ფართო და ნაკლებად ფეთქებადი. კონუსური ვულკანი, პატარა, მაგრამ სწრაფი. დედამიწაზე დაახლოებით 1500 აქტიური ან პოტენციურად აქტიური ვულკანია, ყოველ დღე კი დაახლოებით 20 მათგანი გარკვეული სახით მაინც იფრქვევა. ყველაზე ცნობილი ან თუნდაც უცნობი საინტერესო ვულკანებია: ნოვა-რუპტა, პარიკუტინი, ვეზუვი, იელოსტოუნი, მონტან-პელე, კრაკატაუ, კილაუეა, მაუნა-ლოა, ეიაფიადლა-იეკუდლი, ჰაური, შიშალდინი. მათი ამოფრქვევები პერიოდულად ცვლიან და ცვლიდნენ ისტორიას. არსებობს ასევე ვულკანი ოლიმპის მთა პლანეტა მარსზე, მაგრამ ის გეოლოგიურად აქტიური არაა. გამოიწერე ვულკანების გეოლოგია ერთ წუთში.